დღეს ბოლნისის ნომერ მეხუთე საჯარო სკოლაში სტუდია გუთანმა 15 წუთიანი პრომოუშენის პრეზენტაცია გამართა. დაჩვენები იყო სტუდიის განვლილი გზა დაარსებიდან დღემდე. Prezentacijas estrebodnen bolnisis kulturis, sportisa da ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურისა და bolnisis municipalitetis resurscentris ხელმძღვანელები, კერძო და საჯარო სკოლების დირექტორები. ჩვენ რეგიონებში დავდივართ, ვაჩვენებთ სკოლის დირექტორებს ამ ფილმებს, ამ პრეზენტაციებს ვამართავთ და შემდგომ უკვე სურვილი გვაქვს, რომ დირექტორებმა მიაწოდონ ეს ფილმი ბავშვებს და ეს ქართული სულისკვეთება არ ჩაყდეს მომავალ თაობაში. ეს არის ჩვენი მიზანი. მე ვფიქრობ, რომ ყველა სკოლის დირექტორი უნდა დაირაზმოს და ხელი შეუწყოს აი ამ მოსწავლეებამდე ინფორმაციის მიტანით, იმიტომ რომ ეს ისეთი რაღაც არის, თუ ინფორმაცია მივიტანეთ, აუცილებლად აქ აღარ იქნება უკვე გავრცელებაზე პრობლემა, ნამდვილად არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის სულისშემძრელი კადრები. გამიჩნდა იმის სურვილი, რომ არა მარტო თქვა ჩემი ოჯახისთვის შევიძინო ეს ფილმები, არამედ თქვა ერთ-ერთი დისკი შემძმებს გაუგზავნო ესპანეთში, რათა დროულად დაბრუნდნენ საქართველოში. სტუდია გუთანმა არსებობა დაიწყო როგორც სატელევიზიო გადაცემა. 2008 წელს მის ბაზაზე დაფუძნდა ქართული იდეოლოგიის გამტარებელი სტუდია, რომელმაც 15-მდე სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური და ასობით სატელევიზიო გადაცემა მოამზადა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით სტუდია ახორციელებს კინოპროექტს „საქართველოს ხერხემალი“, რომლის მიზანი მომავალ თაობებში ქართული ფესვების გაცოცხლებაა. Studija Gutnis filmebi emsakhureba kartul ideas, khmerti samshoblo adamiani. Titeuli madgani ghrma kwals tovebs nakhvelze. Dghevandel prezentatsiaze nachvenebi iqo im adamianebis emotsiebi, romlebmats nakhes kinoproektis farglebshi momzadebuli filmebi. Me ar mimachnia ro sakartveloshi romelime studija chobtes Gutans. Tu chotati romelime gautoldeba da khlomima talien ეს არის ქართული მაჯის ცემა. ის რაც ქართული მაჯის ცემა, ის რაც ქართული მიწა, იქ გამარჯვება. აი ეს არის, ასე ვთქვათ, ის საშუალება, რომელიც გვაფხიზლებს პირდაპირ გეტყვით და არ გვავიწყებს ჩვენს ეროვნულობას, ჩვენს ქართველობას. თითოეული ფილმი საქართველოს 2000-ივე საჯარო სკოლას უანგაროდ გადაეცემა, რითაც იქმნება ერთგვარი მართლმადიდებლური ფილმების ვიდეოთეკა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის კურთხევა, რომ ეს ფილმები ყველა ქართულ ოჯახში მოხვდეს. ჩემო ლამაზო სამშობლო შენ გიგერავს.